你看你干不净，我要听见位置。Crusaders from Georgia.Radomar plobda tavdatsvis ministri informatsias kiberdanashaulis gakhsnis shesakhem. Vins mkitkha mas me vutkhari, gadavits informatsia. Komunikatsiis problema tu konkurentsia mtavrobashi. Gulotsav shinagan sakute saministros tito skema danashaulis sakmaot mtskhobri da logikuria. Amersis gamogdebam es etchobi. Gaagrmo? Moixsna tu ara kitkhvis nishnebi talibanis sakmeze. Ramdena datsulia kveqnis usaptkhoeba da shedga tu ara komunikatsia მთავრობაში დღეს 21 საათსა და 50 წუთზე ირაკლი ალასანიას პოლიტიკის დრო 20 დღე არჩევნებამდე შენ თავს უთხარით ეს არ არის დასასრული ეს არის დაბრუნების უკან მომბრუნების ახალი წლის დასაწყისი პრეზიდენტი მიდის რომ დაბრუნდეს მე არსად არ მივდივარ მე ზუსტადაც რომ მოვდივარ და 20 წელი ვიქნები მინიმუმ აქტიური და ვიქნები თქვენთან ერთად პრემიერი მიდის მაგრამ რჩება ყრილობა შეხვედრა პრეზენტაცია რასელი საზოგადოება მაშინ როდესაც ლიდერები პოლიტიკურ ასპარეზს იცვლიან დავით ზურაბიშვილი ქეთა გაბიანი ნანა დევდარიანი იური მეჩითოვი ლევან ლორთქიფანიძე არა პოლიტიკური დისკუსია პოლიტიკის დროში